2014 წლის არაშესაბამისად საშუალოვადიან პერიოდში მოიხილო საქართველოს ეკონომიკაში არსებულმა 4.8%-ის გამოვლენა და შესაბამისი ზრუნება იმაში, რომ დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ გვინდა ელჩებს მივაწოდოთ მაკროეკონომიკური მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია საქართველოში, ასევე გვინდა ყურადღება გავამახვილოთ იმ პროექტებზე, რომელიც ხორციელდება დღეს ჩვენ ეკონომიკაში, იმ პრიორიტეტებზე, რომელიც ჩვენ ეკონომიკაში გვაქვს და შესაბამისად თხოვოთ მათ ჩართულობა ამ მიმართულებებით, ვინაიდან მათი თანადგომა და მათი მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ქვეყნის პოპულარიზაციის მიმართულებით, ასევე პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის მიმართულებით, ასევე ზოგადად იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყნის პრომოუშენი უფრო დადებითი და უფრო კარგი იყოს იმ ქვეყნებში, სადაც ისინი საქმიანობენ.